გახაბრის დასახლებაში მიხეილ შარაშიძის ქუჩის ცხოვრებლები ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობენ. ადგილობრივების განცხადებით, ტერიტორიაზე უკვე წლები არ არის გზა და საკანალიზაციო არხები. ყოველი გაწმენდობისას კი დასახლება წყლით იტბორება. ქუჩაზე არც სანაგვეურნები და გარეგანათება. ისინი მერიისგან პრობლემის მოგვარებას მოითხოვენ. მიხეილ შარაშიძის ქუჩის ცხოვრებლების პრობლემას დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრი მამუკა ქობულაძე გაეცნო. მისი მტკიცებით, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ტერიტორიის განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მოწყობის გეგმა მზად იყო. თუმცა, როგორც მამუკა ქობულაძე აღნიშნავს, ბოლო წლებში ტერიტორიაზე არაფერი გაკეთებულა. იგი ქალაქის მერს მოსახლეობისადმი მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებს. დასახლებას არ გააჩნია სანიაღვრე სისტემა, არ გააჩნია საკანალიზაციო სისტემა, არ გააჩნია გარე განათება, არ გააჩნია გზა, რომელიც სავალალო მდგომარეობაშია. მოსახლეობას არა აქვს, არ მიეწოდება წყალი და უხდება მოსახლეობას წყლის მომარაგება 21 საუკუნეში. მე მოუწოდებ ქალაქ ბათუმის მერს ბატონ გიორგი ერმაკოვს, მოუწოდებ ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელს ბატონ პატარაძეს, მიხედონ რეგიონს, მიხედონ ქალაქს, შეეშვათ მიზნა ივანიშვილის ახირებების შესრულებას და ხეების აკეთების ტრევას და გააკეთონ საქმე, ის საქმე, რისთვისაც ხალხმა აირჩია. დაანებონ რაღაც აბსურდულ რეალობებს ნასაკირალში და სხვაგან სირბილს და რეგიონს მიხედონ. გზა პრობლემა არხის არის, რომ ესე იგი დიდი წუმაზე მაგალითად გაწვენდა დიდი წუმა, ესე იგი წყალს გასავალი აღარ აქვს და იტბორება ყველა ოჯახი და ყველა მოსახლე. იტბორება მანქანამერ შემოდის. ხო, მანქანამერ შემოდის, მანქანა დიდი მანქნებ უნდა სამხედრო, რომ ახლა შემოვიდეს ესე იგი ტერიტორიაზე მანქანა.